მოგისალმებთ შეგერბებო, მე უბრალოდ ცნობი მოკლეს Brawl Stars-ში დაიწყო რაღაცა ოქროს კვირეულიო. ესე ჩემთვის უარი ტელეფონი მიჭიროს, მიორდება notification-ი Brawl Stars-ში ოქროს კვირეულიაო. მეთქი რენეი, რენეი რა ჩევდივარ და რას ვხედავ? შოპში რომ შეხვალ, პირდაპირ პირველი მოგვერდზე არის უფასო megabox-ი. მე მოდის რაღაცა 2 megabox-იო, ისაო, ფასდაკლება მოდის, მოკლეს 30 ჯემათა 2 megabox-ი, ან რაღაც რომელიც არის 5x ფასდაკლება, ანუ 5 ჯემათი. მე მოდის კიდევ რაღაც ეგეთი 5x ფასდაკლება, მე პინები, მე 14 ლარად 500 გოლდი, მე 1000 და მოკლეს ბევრი თელი ამბები არის. არო იცეს როგორ და რანაირ იქნება, უყურეთ ახლა რა ხდება და როგორ არის. პირველ რიგში, ანუ რას ვა შევდიოთ და შეხედე რა დაინახე. megabox ნახეთ, უწერია პირდაპირ 22 საათი და 5 წუთი, ანუ ეს გაივლის ეს დროს შო ამას ვეღარ აიღებთ რა, ანუტომაც სიჩქარე თუ აიღო. ვისაც ეს დროები უწერი, მე 1 დღე აქ, მეორე რაღაცა ფასდაკლებას, მე 2 დღე შემდეგ ფასდაკლებას, აქაც ამ პინს და კოინებს 1-1 დღე აქ, მე მოდის კიდე ეს მისტერ პინდა შეერთი დღე, კიდევ ერთი დღეს megabox-ი, მე 2 დღე არის გაჩერებული ჯემები და 5 დღით არის უკვე გაჩერებული ეს რაღაცა კოინი. ნუ დაახლოებით 1 კვირის ამბავია, 6 დღე გამოდის ესე, ალბათ გუშინ დაიწყო, არ ვიცი. მოკლედ, დაახლოებით ეს 1 კვირიანი ალბათ ეს არის და მეტი ალბათ არაფერი არ იქნება. არ ვიცი, ნახოთ შემდეგი დღეები შეიძლება იქნება კიდე რამე გვაჩქონ, მაგრამ არ ამგონია, მგონი აი ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალი ეს ამ მთელი ეს ეს 1 კვირიანი ოქროს ფასდაკლებები თუ რაღაც აქციები. მოკლედ გავხსენ megabox-ები ახლა. წავიდე daily box-ი მივაკლიკოთ. იმედი რომ შევჩრება მოვა. იტვირთება, იტვირთება და რა თქმა უნდა, უნდა ვითამაშოთ დღეს სურჯით, იმიტომ რომ წინა ვიდეოში დავამოწყდა სურჯზე საუბარი. მე ლაივზე ვითამაშე, გაოცებული ვიყავი თელი ლაივი და მოკლედ პრინციპში მოდი გეტყვით ბარემ რა ხდება სურჯთან დაკავშირებით. ნუ ვინც არიცით და არ გიშესვათ ამაში აპდეიტის შემდეგ, იმისთვის იქნება ეს საინტერესო და რა იმისთვის ვინც უკვე მოკლედ სურჯ ძველი გაჯეტი ქონდა ტელეპორტი, ანუ რომ მიდიოდა რაღაც დაჭერდი გაჯეტს, გადატელეპორტირდები, შეგიძლო კედელზე გადატელეპორტირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა რა შეება? ახალ გაჯეტს ვაჭერთ, იმატებს ორ ლეველს, ორსები ხო პირდაპირ ორ ლეველს იმატებს. ამ შემთხვევაში სიჩქარე და შორსროლა გვაქვს აღებული. პირდაპირ ორ ლეველს იმატებ და რა ხდება? ფიქრობთ, ტელეპორტი ძალიან მაგარი იყო სულზე. როგორ მოხდა რომ ტელეპორტი წაართვეს სურჯს? იმიტომ მართლა ძალიან მაგარი იყო სურჯი და ტელეპორტი მისი იყო ერთი ნაწილი ამ ორის გარეშე, ერთმანეთი არ შეიძლება. სურჯი ტელეპორტის გარეშე აღარ არის სურჯი, მაგრამ Brawl Stars-მა იცოდა ეს. იცოდა Brawl Stars-მა რომ სურჯი ტელეპორტის გარეშე სურჯი აღარ იყო. ამიტომაც ტელეპორტი ფაქტიურად ტელეპორტი გადმოგვიტანეს. სუპერ, სუპერ სუაწები. ადრე დააჭერდი და ერთ დღეს ხდებოდა, ეხლა შეგიძლია ამძრაო. აი, იქით გინდა გადახდე. რა პრობლემა? ჭედები თუ არა, მალე მოხდება, მაგრამ ჭედები თა ესე დისკანს უნდები. მოკლედ, გადახვდით. ეხლა ნახეთ, რომ გადახვდი და სუპერი გავაკეთე, ლეველი მომემატა უფრო რა და კიდე რომ გავაჭერ გაჯიტს. ამ შემთხვევაში კიდე უფრო მაღალებს ან პლუს 2 ლეველს გვიმატებს და ეხლა უკოპიდაპი ბოლო ლეველები ვარ ცუჭჯერ რა. ესეთი მაიმუნობა, ანუ რაც უფრო პლუს 2 ლეველს გვიმატებს, ანუ პლუს 2 სიძლიერეს უმატებს სურჯს თავისი გაჯეტი ეხლა. ნუ არა, ცუდი რაღაცა, მაგალითად თუ ვიღაცა გარბის უცებ ჩაურთავ გაჯეტს და თუ ნელი ხარ უცებ აჩქარდები და შორსულოსაც დაიწყებ, რაც მშვენიერი ამბავია. ხო, შევცვალე მისა Wi-Fi თორეთი წინ წაიღო იმჭედება. მოკლედ სურჯი გავარკვეთ ეგამბავი, ახლა კიდე გავხსნა ჩვენი megabox-ი. და ნახოთ რა მოგვია. 7 კლიკია. კაია, გიარია მოვიდა, შვენიერი ამბავია. სურჯი 1000-ს კი არ მყავს. რამდენად უნდა გადავიდეს? მაგ რამე პოინტ PowerPoint-ები ნედა? ო, 125. მოიცა, გადავიყვან ეხლა? რამდენი უნდა რომ არიცი? სადავო? აღარ არის? კი, აი. ვა რა გადავფ 600 რაღაცა უნდა შანსი არა. მერე გადავიყავი რანაირად. ბოლო 500 გამოყენებული მაქვს, ვარ ეგეც არ ვიცი. შეიძლება აი 500 არის 300 მაკდება, აბა. 200 დამჭა, მიდი რამდენად გაიჭი. ო, კიდე 100. ჯივი კი გადავიყვანე? ბოლო 500-ი მქონდა? აუ, 500-ი მქონდა ამდენ სატო. მოიცა 150 მიდი ეყოფა და 500-ის გამოყენება არ დამჭირდება. 7 აკდება, 500-ი მომიწევსო გამოვიყენო და დააკდება ახლა. დაუკარგავ იმ დეპოინტს, პირდაპირ 500-იანი მე ნახა ჯობდა. ეხლა კოინებს მაჩუკებს. აა, მე 11-ზე ხო გადავა მე. ხო, მე 12 მაჩუკა კოინი. წავიდა 10-ზე გადავიყვანე სურგი. აა, რა დაჭიდება სურჯს? ხო, ის ვიჟენის ის უნდა გავტესოთ ყველა ვარიანტი. მოდი ბარემ მისავითრიოთ და გაჩვენებთ რა შეება ეს გიარც. იმიტომ რომ წინა ვიდეოში არ მიჩვენებია. თიმოგება ხო არ მინდა. კაი, ხო. მოკეთ ამ იმას მისიას ვინახავ იმისთვისო ახალი სეზონი გამოვა, პირდაპირ 1000 პოინტი მომიმატება და რამოდენიმე ტაიერი წინ გადავალ რა. ნუ თუ 0 ტაიერს გავხსენი, მაშინ 10 ტაიერები მომიმატება პირდაპირ. კაი, პირდაპირ ჩავთავთ გაჯეც ესე იგი
და მაგ შეხედავთ უკვე. ო, მაგრამ არ გამიმართა ბულიც აქ იყო და ტყუილად გამოიყენით გაჯეტი, ვერაფერი ვერ მივახცეთ გაჯეტით. კაი, მაინც უნდა ჩავთო კიდევ უნდა. აა, მოიცა, ლეველი დაგვიტოვა გაჯეტმა. აა, ესე გაჯეტსო იყენებ და კლავენ ლეველს მაინც გიტოვებს ერთს გამოდის. ოპ, აх, ჩემი რა უბიძურება, ბული არის საშინელება. სულ ბუჩქებია და სულში ამოწევ მოკვდები. აი, სულჯისნაირი პერსონაჟი აქ ვერაფერშება რა. ვორში და როში ამოწმო მე მაინც მოკვდები, იმიტომ რომ იციან სად იქნები დაახლოებით. ო, ო, შეძუბრეთ. არა, ძლივს ერთი მაინც მოკალი, არა, ვერ მოკალე ვერცის. ბულმა გამიყოლა პირდაპირ. კიდე კაი ვაიპაუთია რა, თორე წაგებული გვექნებოდა უკვე დიდი ხნის. მოდი ის დავითვლით. ოპ, ოპ. მოდი. მოდი აქეთ, მოდი. ოპ, ეგარი. რა აზრი ქონდა ხარო მიასკდა? სადა ბროთ, ოპ ოპ ოპ, აგარი მოკალი, იმანაც მოკლა და წავართვი, ჩვენიერე ნახე, მახი დაუგეთ რა, მიტი აპაიღეთ, გოდა ოპა, რა სიკფე, სიკფ, ჩიმი გაი, წავიდე ბოლო გაჯეც გამოყანოთ, რატომ ეცე რა, სტარი იმედია ის მაგ წამღებული აქვია, მეორე და არა პირველი, ერთებში რატ, ო, ო, კაია, კაია, ბული მოხსენით, შვენიურად გავძვერით, გამოძვერით, მაემინურად, ესა და რინება, ო, ნახე, ჩაგვილაგეთ ბრატ. ო, მოდი აქეთ, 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 მოდი, მოდი, არა, ეგენი, არგენი, ცოდები შემიერ. ობა. აუ, დაუკარგეთ ყვილათ ერთი ბოლტი. კაი, დაუტარეთ აქ. მაინც გავარტყი, აა, კიდე გავარტყი. კიდე ბოლოს გავარტყი. დაუტანჯე, ბო, რასაც ქვია, ო, არა. ოპ. ოპ, ვის არ თმევდი? არა, მაინც სამართო 30 სიცოცხლე დარჩა. ეს მორტის რა შეება, არაფერ შეება, ხო აშკარად? მორტის პროსტა დაბუდილს. აი, ფიხდი, ბაი. ო, ეს ბოლო რობოტი უნდა დავითვიოთ, ჩვენსკენ, მოდი. ბოლო რობოტი ჩვენ გვინდა. ხოპ. თხილად. ხოპ. არა. ცო, წავაგეთ. ბოლო რობოტი არის რაღაც საშინელი გადამწყვეტი მომენტი ხომ, რა თუ არასწორად წაიყვანე, თუდა წავა შენი საქმე. ნუ აქ ვაღიარე თუ მორტისი არც ისე კარგი იყო. დავიდე, შემდეგ ეკაუნტზე გადავდივარ, თუ მინი ეკაუნტები, ამდენი ხანი მინი ეკაუნტზე არ ყოფილიორ. აი, თქვენ თუ ხედავთ ამდენი ხანიც არის. აუ, რა ხდება ვაფშე? აა, ის არც მითამაშია საერთოდ 200 ის მაგ ჯემი. ტყუილად მიგიდი ეს ეკაუნტი, ეხა დამიწედა. აა, ბაჩუკი, არავის ჩუკებ ეკაუნტს. არ შეიძლება ჩუკებ ეკაუნტებს. ეკაუნტო გაჩუკე შეიძლება არ ხიწამიშოთ, არ მინდა, მადლობა. ობა, წავიდე გავხსენით, არაფერი არ დავარ და შემდეგ ისკენ გავეშუროთ. კიდე შემდეგ ეკაუნტზე ამდენია 60 ჯემი აქვს, აქაც არაფერი გახსნილი და ჰეი. არ მოჩუკეს? ე, 0 წამები დაინახეთ, 0 წამები? შეთრობა, ბატონო, ოპა. აა, ნახე, ვისაც სპაიკი არ ყავს, სპაიკი არის გასაყიდეთ და ვისაც ყავს სპაიკი, მისტერ პი არის გასაყიდეთ, როგორც ჩანს. აქ ნახე რა კარგი აქცია. გიარს ქარებიც არის და მაემუნები, აჰ, ბევრი რაღაცაა უფრო. მიცა. ესპინი ჩემთან 19 ჯემი ღირს? ჩემთან 19 ჯემი ხო არ ღირს ესპინი? გონი პიდაპი ფული ღირს ჩემთან. ნახე რა განსხვავებებია ეკაუნტებში. ხედავ ის მაემუნები? თითქოს ყველგან ერთნაირი. წარმოიდგინე, სპაიკს ყიდიან, ლეგენდარს ყიდიან 29 ლარად. და მარტო სკინთან ერთად. და იქ მისტერ პის სკინ, აი იქ მისტერ პის სკინ სყიდიან და მისტერ პის. კაი ხო, მაპატიით. იმაზე მოვთ. მე 19 ღირს შემთან, ანას. აა, 19 ღირს, სადღაც მეგონა 19 ლარიან რაღაც ეგრე ღირდა. მოკეცულის იყო, თუ მოგიწავიდეო ლაიქი ვერ გავიწყება, აუცილებლად დაწერი კომენტარებში შენ რა დააგდე ამ მეგაბოქსებიდან, მეგაბოქსიდან, პრინციპში. Ну, სხვა თუ სხვა აკაუნტზე გახსენე, სხვა გარ დააგდე. ეს არის ძინა ვიდეოები, აუცილებლად ნახე ისინი, შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის. დაბა.